აგრძელებთ ქსოვას. ესე იგი, სად არის ეს ჩვენი ნიშნული? ჯერ არ მოვსულ არ აქ. ესე იგი, ხო, აი აქ დამო, ეს არის ერთ თვალში, აქ არის მომატებული თვალი, აქ არის მოკლებული თვალი. შემდეგ დავთ, ნახეთ. აი აქ არის მომატებული თვლები, სადაც მჭირდებოდა რომ მომემატებინა და ეხლა ჩვენ ვუკლებთ რომ აი ესე გამოვიდეს. ორი ბრტყელი, აი ესეთი წრე, ერთმანეთს ესე ხაჭაპურივით. ნახოთ აბა. აი მოვედი კიდევ აქ. აქ არის მომატებული და ზუსტად ამის ზემოთ მოვუკლებ. ესე. საიბნა. აი ასე ვაგრძელებ აი ამ ნიშნულამდე და შემოგიერთდებით მერე ისე. აი ნახეთ, მოვქსოვე ეს რიგიც უკვე თვლების კლებით და მოვედი ამ ნიშნულამდე, ანუ აქამდე, მთელი წრე. აი ესე, მოვედი აქამდე. ეხლა ნახეთ რა ხდება. ეხლა ამოვატრიალებ და გაჩვენებთ. აი, უკვე გაკეთდა აი ესეთი თავივით. ნახეთ, თვლების კლება როგორ მოქმედებს ნაქსოვზე. აი ესე მოყავს, მოყავს, მოყავს და ეს უნდა შეივსოს. აი ესე უნდა შეივსოს. ამას ყველაფერს გავაკეთებთ. შემდეგ, ეხლა მე ერთი წამით კიდევ დამჭირდება აქ ერთი ნიშნული. რა ქვია ამას? მარკერი, მარკერი. მარკერი და ნახეთ ეხლა ეს რიგი მოვხსოვე ამის მიხედვით. ამის, სადაც ბოლო მატების რიგი იყო. ბოლო მატების, აი ამ რიგებში, ბოლო მატების რიგი. ანუ ეს იყო, აი ეს რიგი. ეხლა ჩვენ უნდა ჩამოვიდეთ აი აქ. და მოვნიშნავ ამასაც. მწვანე ფერით. აი ესე. ეხლა ამის მიხედვით უნდა მოვქსოვოთ, აი ამ რიგის მიხედვით უნდა მოვქსოვოთ. არა, ერთი წამით არ შემეშალოს. არ შემეშალოს და მეშლებოდა, მეშლებოდა. ნახეთ, მეშლებოდა. აი ამ რიგის მიხედვით. ამ რიგის მიხედვით და ეს კიდე არის საზღვარი. აი ესე. ეს არის საზღვარი, რომელიც განასხვავებს. აი ერთი წუთი დავიბენი უკვე. დავიბენი. არა, არა, უკაცრავად. აი საზღვარი არის ეს. აი ეს არის საზღვარი, ნახეთ, აი გამოიკვეთა კიდევაც. მომატებული თვლების ფსკერი
და მოკლებული თვლები, აი როგორ არის, ნახეთ. აი. ესე იგი, ეს მოვქსოვე, აი ამის მიხედვით. აი ამის მიხედვით და ეს მარკერი სადაც არის. ეხლა უნდა მოვქსოვოთ შემდეგი რიგი, ისიც ასეთივე თვლების კლებით, ოღონდ აი ამითი, ყვითელი სადაც უკეთია, აი ამის მიხედვით. დავიწყეთ. დავიწყეთ, ესე იგი, ყვითელი, სად არის მოკლებული, მომატებული აი აქ არის და აქ უნდა მოვუკლოთ. დავიწყეთ. ой аме пута цапи эсе эсе а сад არის ყვითელი ყვითელი აი აქ ესე, იმიტომ რომ ნახეთ ყვითლებში. აი აქ არის მომატებული და აქ მოვუკელი. შემდეგ ვაგრძელებ. ყვითლებში სად არის კიდე მომატებული? აი აქ არის მომატებული. ხო, აქაც ყოფილა მომატებული. ა მაშინ აქ უნდა მოვუკლოთ. აქ უნდა მოვუკლო. ესე. მოკლედ, შემდეგ განვაგრძოთ ახლა. ეს არის ყვითლის რიგი. ყვითელი მარკერი რომ არის, ამას ვიცახი. აი, მივდივარ, მივდივარ ასე. შემდეგ აი აქ. ეს არის მომატებული და აქ უნდა მოვუკლო. მიხვდით ხო? расогет. Ну, садиго, ай ак. Намати. შემდეგ შემდეგ სად არის კიდევ? აი აქ არის. აქ არის, აი აქ უნდა გავაკეთოთ მოკლება ერთ 4 თვალში. ერთი. ой, ეს ძალიან დიდი თვალი გამოვიდა. ესე ცოტა მოძიოთ. ერთი. ორი. 3 3 და აი მე-4 აი აქ. ეს ეს შემდეგ ვაგრძელებთ ყვითლის რიგი. ვითლის რიგი აი აქ. ესე. ой, ой, უკაცრავად. 1 2 და აი ეს. ვითლის რიგი სად არის? დამეკარგოს. აი აქ. ესე შემდეგ აი აქ 1 2 3 1 2 მე-3 თვალზე უნდა გავაკეთოთ მოკლება 1 2
Şimdi ერთი ორი სამი ოთხი ერთი ორი ხო მეორე თვალზე თუ მესამე თვალზე გავაკეთოთ მოკლება აი ამის ზემოთ ზუსტად ანალოგიურად სადაც მოვუმატეთ იმის საპირისპიროდ უნდა მოვუკლოთ მიხვდით ხო რომ ბრტყელი აი ეს ხარები ერთმანეთზე თანაბრად იყოს, ერთმანეთს უნდა შეხედონ. ხედავთ, როგორ ვიწროვდება ეს ყელი. შემიშალოს ახლა ამის აი ამის გასწრივ უნდა მოვუკლო აი ამის გასწრივ აი ესეც ესე. ესეც მოვქსოვე. აბა ნახოთ რა გამოვიდა. გამოვიდა აი ესეთი რაღაცა. აი. ხედავთ. ერთ სინქრონში, როგორც არის აქ მომატებული, ისე არის აქ მოკლებული. ზუსტად ისე. შემდეგ ვაგრძელებთ ახლა. მარკერი დამჭირდება, არაფერი. ლურჯი ავიღოთ და გადმოვინაცვლოთ ახლა აი ამ რიგზე. აი აქეთკენ, აი ამაზე. ესე. განვაგრძოთ ქსოვა. და უკვე დასასრულს უახლოვდებით. ესე იგი, ჩვენ ვქსოვთ აი ამას, აი ამ რიგს. როგორც არის აქ მომატებული, აი ზუსტად ისე მოვაკლებთ აქაც. ნახოთ აბა რა ხდება.
რა ხდება აქ? აჰა, ეს ის რიგია, ყოველ თვალში ორ-ორი რომ მოვუმატეთ. ეს ის რიგია. კი ბატონო, გავაკეთოთ მასე. შესაბამისად, აქაც ყოველ რიგში მოვუკლებთ ორ-ორ თვალს. დავიწყოთ. ერთი, ორი. Ერთი, ორი. რიგის ბოლოს რომ მივალ, ისევ ჩაგერთვებით, მანამდე კი ჩაწერას გავწყვეტ. ესეც ესე, ეს რიგიც მოვიყვანე აქამდე. მე მგონი კი. აი ესე. ეხლა ჩვენ აი ნახეთ, აი. და მოვედი აქ. ეხლა ჩვენ უნდა მოვქსოვოთ აი აქ 1 სანტიმეტრი, 1 რიგი დაგვჭირდება. 1 რიგი დაგვჭირდება, საერთოდ არც მოვუმატოთ და არც მოვაკლოთ. ესეც მოვქსოვეთ. კიდევ ერთი რიგი შემიძლია, რომ უბრალოდ გაკეთდეს აი ესეთი კედელი. ბერეც რომ აქვს. ცოტა ხანს გამოვთავ ვიდეოს და შემოგიერთებით ცოტა ხანში. აი ჩემო მეგობრებო, დავამთავრე უკვე. მოვქსოვე აი ესეც, ნახეთ. ესეთი. აი ესეთი გამოვიდა ბერეტი. ბერეტი. აი პატარა ზომის. ნიმუში. ნიმუში. ასე შეგიძლია დიდი ადამიანის ზომა აიღოთ და მოგსოვოთ ბერეტები. შეგიძლიათ აი ეს არ წააქსოვოთ და იყოს მხოლოდ აი აქამდე. მოხდებით აი რაღაც აი ესე. აი ასე. ესეც შეგიძლიათ. მაგრამ მე მოგსოვე, ну, რაღაცა ესეთი ქუდივით. აი ესე გამოიყურება ჩვენი ბერეტი.
დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად და ჩემთან ერთად რომ ისწავლეთ ასე ვთქვათ ბერეტის ქსოვა და რა შეიძლება აქ აქ შეგიძლიათ ესე წამით აქ შეგვიძლია ჩვენ ესეთი პატარა ის გავაკეთოთ აი როგორც ბერეტებს უკეთიათ თავზე პატარა მოწეული რაღაც სად არის ეს ძაფი აი ნახეთ ერთი ორი სამი კი ბატონო აღარ გვინდა 4 აი ესე ჩავუხვიოთ ახლა კიდევ უკან დავბრუნდეთ ესე ამაშიც ესე ამავაცრუთ აქ ძაფი არ მეყო ნუ ხო ხვდებით ხვდები და ესეთი რაღაცა კეთდება აქ, ვისაც უნდა რა თქმა უნდა რომ თავზე იყოს ესეთი რაღაცა პატარა წვეტი. ხო მიხვდით რისი ჩვენებაც მინდოდა აი ესეთნაირად. აი ეს პატარა. აი ესე გამოიყურება ჩვენი ბერეტი. მინდა გისურვოთ წარმატებული ქსოვა და მრავალი ბერეტები მოგეკსოვოთ თქვენი ხელით. გამოიწერეთ ქსოვის არხი მომავალ შეხვედრამდე.